Sahepatitis eliminatsii sakhmelnipo programam 2015 წლიდან დღემდე 65000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე იხსნა. Იხსნა ისინი მტანჯველის სიკვდილისგან და ვირუსისგან, რომელსაც ჩუმკვლელს უწოდებენ. Პროგრამის 55% უკვე განხორციელებულია. Ახლა საჭიროა დარჩენილმა ინფიცირებულმა პაციენტებმაც სამედიცინო დაწესებულებებს მიმართონ. Მე ერთ-ერთი მათგანი ვარ იმ 65000 ადამიანისგან, საქართველოს მოქალაქისგან, ვინც ისარგებლა ამ სიკეთით. Მე დაახლოებით 16 წლის განმავლობაში მანამდე, სანამ ეს პროგრამა შემოვიდოდა ჩვენ ქვეყანაში, ვიბრძოლე იმისათვის, რომ სიცოცხლე შემენარჩუნებინა. 16 წლიანი ბრძოლა მაშინ დასრულდა, როცა შესაბამისი სამედიცინო სერვისი 2015 წელს სახელმწიფოსგან მიიღო. Ამ ყველაფრის ფონზე დღეს ოპოზიცია ელიმინაციის პროგრამის დისკრედიტაციას ცდილობს. არადამაში, როცა თავად ხელისუფლებაში იყვნენ, დაავადებულთა დასახმარებლად არაფერს აკეთებდნენ. ციხეში დაემართა, გარეთ არ ჰქონდა. 15 თვეზე მეტი ხანი იყო, როდესაც ჩვენ მითხოვდით თავდაპირველად გამოკვლევას, მერე მკურნალობას, მაგრამ ჯერ გამოკვლევაზე გუთხრეს უარი და ჩვენ საკუთარი ხარჯი ჩაიტარა. ეს ჩვენი არც თუ ისე შორეული წარსულია. Წარსული, სადაც სახელმწიფო ამ პრობლემას არ აღიარებდა და არაფერს აკეთებდა ინფიცირებულთა დასახმარებლად იქაც კი, სადაც ადამიანთა ჯანმრთელობაზე ზრუნვა მისი პირდაპირი მოვალეობა იყო. Საპატიმროდან ის გათავისუფლდა 2009 წლის დეკემბერში, მას შემდეგ მან საკუთარი ხარჯებით უკვე დაიწყო მკურნალობა, მაგრამ უმდერად იყო უკვე დაზიანებული ორგანოები, ღვიძლი დაზიანებული იყო, განვითარდა ვარიკოზული სისხლდენა და მკურნალობა აღმოჩნდა უშედეგო და ის გარდაიცვალა. Sehepatiti de ადამიანთა გარდაცვალების მიზეზთა შორის ერთ-ერთი მთავარი სწორედ დაგვიანებული მკურნალობა. Ყველაფერი კეთდება, იმიტომ რომ არსებობს მთელი რიგი სამუშაოები იმისათვის, რომ საზოგადოება იყოს ინფორმირებული, მაგრამ პიროვნება არ უშვებს თავის თავში იმას, რომ ის შეიძლება და მას შეიძლება ეხებოდეს ეს სწორედ. ეს არის ალერსიანი მკვლელი, სამწუხაროდ მას სიმპტომები ცეჰეპატიტი, როდესაც ასე ვთქვა, დაინფიცირდება ადამიანი, არ ახასიათებს და ძალიან წინწასული პროცესი უნდა იყოს, უკვე ციროზამდე მისული პროცესის დროს უკვე არის ეს სიმპტომები. Იმისათვის, რომ რაც შეიძლება ბევრი ადამიანი ჩაერთოს პროგრამაში 2017 წელს, ცეჰეპატიტით განკურნებულ პაციენტთა საზოგადოება დააფუძნეს. კოკალაბარტყავა სხვა მის მსგავსად განკურნებულ ადამიანებთან ერთად საკუთარ პოზიტიურ გამოცდილებას ახლა სხვებს უზიარებს. Მე რო ვერ მიმკურნალა, ზუსტად ვიცი, რომ ოდესღაც და უახლოს მომავალში ალბათ მივიდოდი ძალიან ცუდ შედეგამდე და დღეს ვიცი, რომ ჯანმრთელი ვარ. Ამერიკული ფარმაცევტული კომპანია Gilead Sciences საქართველოს ჰეპატიტის მკურნალობისათვის საჭირო მედიკამენტებს უფასოდ 2015 წლიდან აწვდის. კომპანიას ამიცურს მსოფლიოს აჩვენოს, რომ ერთ კონკრეტულ პოპულაციაში ვირუსის მთლიანად აღმოფხვრა, ელიმინაცია შესაძლებელია. Ამ ქვეყნის ხელისუფლებისათვის თავისი მოსახლეობის ჯანდაცვა უნდა ყოფილიყო უმაღლესი პრიორიტეტი. Მეორე, ამ ქვეყანაში უნდა ყოფილიყო ექიმების და მეცნიერების ისეთი გუნდი, რომელსაც შეეძლებოდა ამ მასშტაბის პროექტის მართვა. Და მესამე, ამ ქვეყანაში უნდა ყოფილიყო სტაბილური პოლიტიკური სიტუაცია. საბედნიეროდ ჩვენ ეს სამივე კრიტერიუმი დავაკმაყოფილეთ და ამიტომ გახდა საქართველო მართლაც გამორჩეული ამ მხრივ. ჯანდაცვის საკითხებში პრემიერ-მინისტრის მრჩეველი წუხს, რომ ბოლო პერიოდში ელიმინაციის პროგრამაში მოსალოდნელზე ნაკლები ადამიანი ჩაერთო. Სწორედ ამით აიხსნება, რატომ ვერ გაიხარჯა და შემდეგ უკვე ვადა გაუვიდა სამკურნალო მედიკამენტების მცირე მარაგს. ამაში პრობლემას ვერც ფარმაცევტული კომპანია ხედავს. საქართველო ცეჰეპატიტის ელიმინაციის მიზნით საერთაშორისო ძალის ხმების ავანგარდში მყოფი ქვეყანა და კომპანია გილიადი ამაყობს, რომ აღნიშნულ პროგრამას მხარს უჭერს დაწყებიდანვე. ჩვენ არ მიგვაჩნია, რომ მედიკამენტების 5%-ის ვადის გასვლამ რაიმე გავლენა იქონია ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის მიზნების განხორციელებაზე. Კომპანია კვლავაც განაგრძობს ქვეყნის მხარდაჭერას და მედიკამენტებით უზრუნველყოფას იმ წარმატებული შედეგისთვის, რომელიც დღეს უკვე ჩვენი ქვეყნისთვის აშკარა ფაქტია. უამრავი ადამიანის გადარჩენილი სიცოცხლე, პროცესი, რომელიც მომავალშიც გაგრძელდება დაავადების სულ აღმოფხვრამდე.